ბორისტული პარტიის ლიდერი საქართველოს პრეზიდენტს მოუწოდებს მიმართოს ევროკავშირს და მოითხოვოს ოლიგარქისა და მისი გარემოცვის დასანქცირება. შალვა ნათელაშვილმა პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე ჟოზეფ ბორელის ვიზიტსა და მის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ნათელაშვილის თქმით, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის სტუმრობამ ქვეყანაში კიდევ ერთხელ დაანახა ევროპას, რომ ივანიშვილი მოსკოვის დავალებით მოქმედებს და ძალაუფლების დათმობას არ აპირებს. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ვიზიტმა საქართველოში კიდევ ერთხელ დაანახა ქვეყნიერებასა და ევროპას, რომ ივანიშვილი მოსკოვის დავალებით არ აპირებს მიტაცებული ძალაუფლების დათმობას მიმართავ პრეზიდენტ ზურაბიშვილს. თუ სურვილი აქვს ხალხმა დაიჯეროს, რომ აი ეს იმპიჩმენტობანა დადგმული, შეთანხმებული სპექტაკლი არ არის მასსა და ოლიგარქ შორის, დაუყოვნებლივ მოითხოვოს ევროკავშირისგან ბიძინა ივანიშვილის სანქცირება მისთვის ევროკავშირის უკანონოდ მოპოვებული მოქალაქეობის ჩამორთმევის ჩათვლით.